მოგესალმებით, ჩვენ ვიმყოფებით თბილისი ჰილსის Mixed Use-ის პროექტზე, სადაც სამი საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობა ფაქტიურად დასასრულს უახლოვდება. აღსანიშნავია პროგრესის კუთხით ჰიდროსაიზოლაციო მასალების და ჰიდროსაიზოლაციო ზედაპირებზე მასალის მოწყობის ნაწილი, სადაც სახურავები ფაქტიურად სრულად დასრულებულია. როგორც ხედავთ კადრში, ფაქტიურად დასრულებულია ვიტრაჟების სამუშაოები. აღსანიშნავია შიდა კომუნიკაციის ნაწილი, სადაც მნიშვნელოვანი პროგრესი გვაქვს სახანძრო ქრობის მიმართულებით, ასევე მნიშვნელოვანი პროგრესია ელექტროობის მონტაჟის და მილგაყვანილობის ნაწილში. გადავდივართ გარე კომუნიკაციების მოწყობის სამუშაოებზე, სადაც იგულისხმება შენობა-ნაგებობების საინჟინრო ნაწილის დაერთებები, წყალი, გაზი, ელექტრომომარაგება და ასე შემდეგ, ასევე იგულისხმება კეთილმოწყობისთვის საჭირო კომუნიკაციების ინსტალაცია. 2026 წლის დასაწყისში ძირითადი სარემონტო სამუშაოები, საინჟინრო სამუშაოები და საფასადე სამუშაოები დასრულებული იქნება, აქტიური პროცესი იქნება გარე ტერიტორიის კეთილმოწყობა და მისი დასრულება.